მივესალმები ჩვენ შემდეგ სტუმარს გიორგი კალანდარიშვილი, ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით და საუბრობთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემებზე, წინა საარჩევნო პროცესზე, რომელიც საკმაოდ დაძაბული იქნება სავარაუდოდ, ვინაიდან ოპოზიციაც ცდილობს რაღაც მანიპულაციებით, რაღაც ბრალდებებით, ასე ვთქვათ, თავიდანვე დაიწყოს ამ პროცესის დისკრედიტაცია. მოკლედ 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით კომისიამ რამდენიმე ტექნიკური გადაწყვეტილება მიიღო, მათ შორის განხორციელდა სხვადასხვა საარჩევნო დოკუმენტაციის დიზაინის მოდიფიცირება და ასევე ხმის მთელი აპარატის ბიულეტენისთვის განკუთვნილი წერილისთვის დაემატა საფარი, როგორც ვიცით. თქვენ აღნიშნეთ, რომ აქამდე ჩატარდა 8 საპილოტო არჩევნები და თითოეული შემდგომ პერიოდს თანსდებდა რიგი პროცედურების დახვეწა. ამის გამო მოხდა ეს ყველაფერი, რომ ავხსნათ რა საჭირო იყო დაუშვათ ამ ყველაფრის გაკეთება, რას შეცვლის ეს ყველაფერი უკეთესობისკენ და შემდეგ უკვე შევაფასოთ ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა ამ პროცესთან მიმართებაში. დიდი სიამოვნებით, მოგესალმებით ნატა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და საკითხით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ხშირად ის რასაც განცხადებით, რელიზით თუ ასე შემდეგ სხვადასხვა გამოხმაურებით ვერ იტყვის სრულად ყველაფერზე. Ქონდა შესაძლებლობა, რომ საეთერო დროის საშუალებით უფრო განუმარტო ეს ყველაფერი საზოგადოებას. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფრის ბენეფიციარი, რა თქმა უნდა, და განსაკუთრებით არჩევნების ბენეფიციარი გახლავთ პირველ რიგში ამომრჩეველი და მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ჩართულმა მხარემ პატივისცეს მას და მიაწოდოს მას სწორი ინფორმაცია. რა თქმა უნდა, საარჩევნო ადმინისტრაცია, როგორც დამოუკიდებელი ინსტიტუცია, კონსტიტუციური ორგანო, კოლეგიური ორგანო, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავისი საქმიანობა იყოს გამჭვირვალე, ღია და ზუსტად ჩვენი მაღალი ანგარიშვალდებულებიდან გამომდინარე, აღნიშნულ სიახლესთან დაკავშირებით ჩვენ საზოგადოებას მივაწოდეთ ინფორმაცია. თუმცა რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, როგორც ყველა ჯერზე ცესკოს მიერ ნებისმიერი ქმედება, ნებისმიერი გადაწყვეტილება, რაც არ უნდა ეს კარგი იყოს, საუკეთესო იყოს, ევროსტანდარტებიდან გამოძახილი იყოს, EUTHOS რეკომენდაციის შესრულება იყოს თუ ასე შემდეგ, ყოველთვის ხდება ხოლმე მანიპულაციურად ინტერპრეტაციების სახით წარმოჩენილი და პირიქით მცდელობა იმისა, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია რაღაც თავის მართლების პოზიციაში ჩავარდეს და ჩააგდონ, მაშინ როდესაც არა თუ თავის სამართლებელი აქვს ინსტიტუციას ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებებთან თუ არჩევნების ჩატარების ხარისხთან მიმართებაში და ეს არ არის მხოლოდ ჩემი შეფასება, ეს არის EUTHODIR-ის დოკუმენტი გასული წლის საბოლოო დასკვნა, რომელშიც ცალსახად ერთ-ერთი ინსტიტუცია, რომლის საქმიანობაც დადებითად არის შეფასებული, როგორც კენჭისყრის დღის ადმინისტრირების ხარისხით, ასევე წინასაარჩევნო პერიოდში ეს საარჩევნო ადმინისტრაცია გახლავთ და იქ ამ დოკუმენტში მათ შორის არ არის საუბარი რაიმე ისეთ არსებით დარღვევაზე, რომელსაც შესაძლოა გავლენა ჰქონოდა არჩევნების მთლიანობაზე და ზოგადად არჩევნების შედეგებთან მიმართებაში. რა გადაწყვეტილება მივიღეთ ჩვენ ახლა? და ზოგადად რას ემსახურება ეს მანიპულაციები და რატომ ხდება დისკრედიტაცია? ხო, ჩვენ გვაქვს გონივრული ვარაუდი იმის თაობაზე, რომ ეს არის მცდელობა იმისა, რომ ინსტიტუცია იყოს მუდმივ რეჟიმში დისკრედიტებული, იმისთვის რომ შეიქმნა საზოგადოებაში აღქმა, განცდა იმის თაობაზე, რომ თითქოს რაღაც მანიპულაციას ჰქონდა ადგილი, თითქოს 26 ოქტომბრის არჩევნები გაყალბდა, იმიტომ რომ ჩვენ თითქმის 5 თვე გავიდა და დღევანდელ დღემდე იცით რომ პროკურატურაში საქმე არის ამ საკითხთან დაკავშირებით საქმის წარმოება არის დაწყებული და პროკურატურის შუალედური დასკვნიდანაც ვერანაირ რომ ვერანაირი მტკიცებულება ვერ იქნა წარდგენილი ის რაც ბუნებაში არ არსებობს და ის რაც ესე რომ ვთქვათ გარკვეული კონსპირაციების და შეთქმულების თეორიების ნაწილი არის ცხადი არის მისი დამამტკიცებელი ვერ იქნება იმიტომ რომ კონსპირაცია შეთქმულება ყოველთვის შეთქმულებად რჩება და ამის ყველაფრის მიზანი კიდევ თავის მხრივ გახლავთ ის რომ სინამდვილეს არ დაანახონ და არ აზიარონ ამომრჩეველი საუბარი მაქვს ზოგიერთ დაინტერესებულ მხარეზე იმიტომ რომ ის ვინც გაიაზრებს ამ ყველაფერს ის
ვისაც კრიტიკული აზრი გაუჩნდება ამ ყველაფერთან დაკავშირებით, იქ ბუნებრივია გაჩნდება ლოგიკური კითხვები, რომელიც ელემენტარული მდგომარეობს იმაში, რომ პასუხი მოეთხოვება ამ ბრალდების მხარეებს იმის თაობაზე, რომ ელემენტარული, რასაც ამბობენ, წარადგინონ მტკიცებულებები, ელემენტარული, რასაც ბრალს გვდებენ და რაშიც გვადანაშაულებენ, წარადგინონ შესაბამისი ფაქტები, ხო? ეს ჩვენ კარგად ხედავთ, რომ 26 ოქტომბრის შემდგომ დღევანდელ დღემდე ეს ყველაფერი გრძელდება და ასევე გაგრძელდა ეს ჩვენს რამდენიმე დღის წინანდელ გადაწყვეტილებაში და კიდევ ასევე ერთი კვირის წინ მიღებულ გადაწყვეტილებასთან მიმართებაში. მაშინ, როდესაც და მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა და დღევანდელ ჩვენს განცხადებაში ასევე ხაზგასმით არის საუბარი, რომ ეს არის იმ უსაფუძვლო ბრალდებების, ესე რომ ვთქვათ, გამართლების ძიება, სხვა შემთხვევაში ასეთ ინსინუაციებს ბუნებრივია ადგილი არ უნდა ჰქონდეს და არც ექნებოდა, ხო? და წარმოჩენა იმის, რომ ამ შემთხვევაში CESCO მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ საფარი გაკეთდა, რაც არც ერთ ქვეყანაში არ გაკეთებულა და ვენდორი კომპანიას თვითონ გაკვირვებული არის ამ პროცესით, მაგრამ რადგან დადგა ეს დღის წესრიგში, რომ ამ საკითხის მიმართ სპეკულაციურად იქნა წარმოჩენილი, ეს ჩვენი ვალდებულებაც არის ინსტიტუციის, რომ სადაც კი დავინახავთ რაიმე საფრთხეს, მათ შორის იდენტიფიცირებულ რისკებს იმის თაობაზე, რომელმაც შეიძლება მომავალში, როგორც ამ შემთხვევაში ხა არის მცდელობა იმის თაობაზე, რომ თითქოს ფარულობა დაირღვა არჩევნებთან მიმართებაში და მიდის ამაზე პედალირება, რომ თითქოს ფარულობა დაირღვა და ამით თითქოს თან არჩევნები გაყალბდა, რომ ეს ყველაფერი ჩვენ გადავაზღვით. ეს არის მუდმივი პროცესი, რასაც ინსტიტუცია აკეთებს და თქვენ აღნიშნეთ 8 პილოტი, მათ შორის გავლილი 8 პილოტის ფარგლებში, რაც კი გამოიკვეთა და 8 პილოტის ფარგლებში ელემენტარული ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დავიწყეთ თავიდან ხმისმთვლელი აპარატით და ამ პილოტების შედეგად საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ ვერიფიკაციის აპარატი, ხმისმთვლელი აპარატი და დამატებით შედეგების გადამცემი, შედეგების გადმომგზავნი მოწყობილობები არის გამოყენებული. ხო, ანუ რას ნიშნავს ეს? არ უნდა განვითარებულიყავით, წინ არ უნდა წავსულიყავით. ეს პირიქით ნიშნავს იმას, რომ ინსტიტუცია ადეკვატურად პასუხობს ყველა გამოწვევას, რომელიც არჩევნებთან დაკავშირებით დგას და მის კომპეტენციის ფარგლებს მიეკუთვნება და ამის გამოძახილი იყო ჩვენი გადაწყვეტილება. რაში მდგომარეობს ჩვენი გადაწყვეტილება? ორიოდე სიტყვით. გადაწყვეტილება მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ კარგად გახსოვთ, მათ შორის ჩვენი არაერთი განცხადებიდან, არჩევნების შემდგომი პერიოდიდან, რომ სატელევიზიო და სოციალურ ქსელებში გავრცელებული ინფორმაციიდან, რომ სხვადასხვა ჩართული მხარე კანონის საწინააღმდეგოდ ახორციელებდა, ესე რომ ვთქვათ, ხმისმიცემის პროცესის ფოტო-ვიდეო გადაღებას. ვნახეთ მათ შორის არაერთი შემთხვევა, რომელიც ასევე სხვადასხვა ჩართული მხარეების მხრიდან ხორციელდება კანონის საწინააღმდეგოდ და ამას გარდა ხდებოდა ამ ყველაფერს სპეკულაციურად შემდგომ გამოყენება და წარმოჩენა, რომ თითქოს ის რაც ამ ვიდეო თუ ფოტო ჩანაწერებზე იყო აღბეჭდილი, თითქოს დაირღვა ხმის ფარულობა. რაც თავის მხრივ ბუნებრივია გვაძლევს ჩვენ იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ ადეკვატურად გვეპასუხა ამ ყველაფერზე და გაგვეთვალისწინებინა ეს გამოკვეთილი საკითხები და რა თქმა უნდა გადაგვეზღვია ის რისკები, რომელიც სპეკულაციის სახით ჩვენ გასულ არჩევნებზე ვიხილეთ. და ზუსტად ამას უპასუხა CESCO-მ, როდესაც მივიღეთ სპეციალური საფარი, რომელიც დაფარებული იქნება ხმისმთვლელ აპარატზე და ამასთანავე სპეციალური ჩარჩო ფორმა, რომელიც ასევე ძალიან ბევრ ქვეყანაში არ გამოიყენება, ნატა პირდაპირ შემიძლიათ გითხრათ, მაგრამ თუნდაც მისი ჩვენთან გამოყენების შემთხვევაში ასევე მოყვა ამ ყველაფერს გარკვეული სპეკულაციები, მაგრამ ვინაიდან არსებობს საფრთხე იმისა, რომ მომავალ არჩევნებზეც კიდევ სხვადასხვა დაინტერესებულმა მხარემ მოახდინოს ამ თემით სპეკულაცია, ჩვენ მივიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილება, რომელიც იმთავითვე მისი შინაარსიდან და გადაწყვეტის გზიდან გამომდინარე პასუხობს ოდირის რეკომენდაციასაც. ნახეთ ბატონ გიორგი, თქვენ საუბრობთ, რომ გადავაზღვიეთო რისკებიო. აი ეს გადაწყვეტილებები იქნება თუ არა იმის გარანტია, რომ არ დარჩეს ფარულობასთან დაკავშირებული სპეკულაციებისთვის სივრცე ამ მოხლოვებაში? ვიცით როგორ არის, ნატა, ყოველი არჩევნები რაღაც ახალი ტენდენციებით გამოიკვეთება. ჩვენ ფარულობასთან დაკავშირებით ისიც ვნახეთ, რომ კენჭისყრის დღეს ფარულობის საკითხი არავის არ დაუსახავს პრობლემურად, იმიტომ რომ ვერავინ იტყვის იმას, რომ მისი ხმა იყო იდენტიფიცირებული. და ამაზე სხვათა შორის ეუთო ოდირი პირდაპირ საუბრობს, რომ
ხმის ფარულობასთან დაკავშირებით ეს პროცენტები, რომელიც მოტანილი არის მის ანგარიში, რომელიც ასევე манипуляციურად იყო გამოყენებული სხვადასხვა დაინტერესებული ხარის მხრიდან, პირდაპირ საუბრობს იმაზე, რომ ეს იძლეოდა ეს იყო კომპრომატირებადი, ანუ კი არ დაირღვა ხმის ფარულობა, ალბათობას უშვებდა იმის თაობაზე, რომ სადღაც რაღაც 1000-ში, 10000-ში, მილიონში ერთი შეიძლება დარღვეულიყო და არც ერთ შემთხვევაში არ საუბრობს დარღვევის რაიმე იზოლირებულ შემთხვევებში. და რა თქმა უნდა, ამას არც ინსტიტუცია იზიარებს, და აქ საუბარი არის ბრალდებების გაზიარებაზე და არა იმაზე, რომ ფარულობა დაირღვა და სასამართლოს ყველა ინსტანცია მოიარა ამ ყველაფერმა და ეხლა ჩვენ თუ გავყვებით ასევე ანალოგიის პრინციპებს და პარალელებს გავავლენთ სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, წეგანაც აღვნიშნე კიდეც. ძალიან ბევრ ქვეყანაში, სადაც არათუ ტექნოლოგიური საშუალებით ტარდება არჩევნები, არამედ ტექნოლოგიების მიღმადაც ტრადიციულს, რასაც ვეძახით, იმ შემთხვევაშიც ბიულეტენის კონვერტში მოთავსება არ ხორციელდება და პირდაპირ გამჭვირვალე საარჩევნო ყუთში ხდება მისი მოთავსება. ინსტიტუციამ შექმნა ყველა ის პირობა, რომ ფარულობა იყოს უზრუნველყოფილი, ამის დასტური არის მათ შორის ჩარჩო ფორმის არსებობა, ამის დასტური არის მათ შორის ამობრუნებული სახით ჩარჩო ფორმაში მოთავსება და არც ერთ შემთხვევაში აქ არანაირი კავშირი არ არის არც მარკერი, არც ქაღალდის სისქე და ასე შემდეგ, რომელიც ასევე სპეკულაციურად იყო წარმოჩენილი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩარჩო ფორმაში მისი სწორად მოთავსების შემთხვევაში სულ რომ უკანა მხარეს ყოფილიყო გამოჟონვის კვალი და ეს ვინმეს ამის იდენტიფიცირების გაკეთება ყოფილიყო შესაძლებელი, ეს არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ რომელიმე ამომრჩევლის ხმა იყო იდენტიფიცირებული. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ჩვენი კანონმდებლობით ბიულეტენი არ არის დაკავშირებული ამომრჩეველთან, ანუ ბმა ბიულეტენსა და ამომრჩეველს შორის არ არის. როგორც ეს ვთქვათ, სხვა ქვეყნების შემთხვევაში შეიძლება ტექნოლოგიური გამოყენების პირობებში ხდებოდეს, ისევე როგორც ქართული არჩევნების შემთხვევაში, იმიტომ რომ მაგალითად პრეზიდენტის არჩევნების შემთხვევაში საარჩევნო კოლეგიაში ბიულეტენი სახელობით ურიგდება კოლეგიის წევრებს და იქ იდენტიფიცირებადი არის, რომ კონკრეტული კოლეგიის წევრისთვის განისაზღვრა ბიულეტენი და მარტივად გაგებადი არის ვის მისცა ხმა. ამ შემთხვევაში ეს არის წარმოუდგენელი, მაგრამ არა იმიტომ, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც ფარულობა დაირღვა, არც ერთ შემთხვევაში, მაგრამ იმიტომ, რომ ზოგიერთმა მხარემ კანონსაწინააღმდეგოდ მოახდინა ფოტო-ვიდეო გადაღება და სხვა ტიპის დარღვევებს ჰქონდა, მათ შორის პერსონალური მონაცემების დარღვევებს ჰქონდა ადგილი და ეს ყველაფერი სპეკულაციურად იყო წარმოჩენილი. შესაბამისი საკითხების პრევენციის მიზნით, იმისთვის, რომ მომავალ არჩევნებში კვლავ არ მოხდეს ამ საკითხით სპეკულირება, ჩვენ რა თქმა უნდა ეს საკითხები მოვაწესრიგეთ და ასე ვიმოქმედებთ ყველა იმ შემთხვევაში, სადაც იდენტიფიცირებული იქნება შესაბამისი რისკები, სხვათა ეს იქნება დაკავშირებული სხვადასხვა ჩართულ მხარესთან თუ ნებისმიერ პროცესთან დაკავშირებით, სადაც ინსტიტუციის პასუხისმგებლობასა და ვალდებულებას წარმოადგენს და ნურავის უკვირს, როგორც დღეს ეს წარმოაჩინა ზოგიერთმა დაინტერესებულმა მხარემ, რომ თითქოს ჩვენ რაღაც სასწაული გავაკეთეთ, იმიტომ რომ ეს არის განგრძობითი, თანმიმდევრული ნაბიჯი, რასაც ინსტიტუცია აკეთებს ყოველი არჩევნების შემდეგ, ხორციელდება განვლილი პრაქტიკის შეფასება, ანალიზი, ხორციელდება EUTHOS-ი, ODIHR-ი თუ სხვა რეპუტაციული ორგანიზაციების ანგარიშების შესწავლა, მათი მაქსიმალურად შესაძლებლობის ფარგლებში გათვალისწინება იმისთვის, რომ ყოველ მომდევნო არჩევნებში ჩვენ უფრო მომზადებული, კიდევ უფრო განვითარებული და რა თქმა უნდა საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოებულები შევხვდეთ. მაგრამ ამ პროცესში ჩვენ კარგად ხედავთ, უკვე კარგად ნაცნობ ტექნიკებს და სქემებს იმის თაობაზე, რომ როგორც უკვე თქვი, არც ერთი ჩვენი გადაწყვეტილება არჩებათ უყურადღებოთ და რა თქმა უნდა უყურადღებოთ არ უნდა დარჩეთ, გულისხმობ манипуляციურად ხდება მისი წარმოჩენა, როდესაც იწყებს ამ ყველაფერს სოციალური ქსელიდან სხვადასხვა დაინტერესებული მხარე, მიყვება ამას არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური გაერთიანებები და იქმნება შემდგომ ისეთი წარმოდგენა, ქმნიან ისეთ წარმოდგენას, თითქოს ეს მთელი ჩართული მხარეების პოზიციას წარმოადგენს. კი ბატონო, მაგრამ თავარია რომ 64 მუნიციპალიტეტში დარღვევების გარეშე უნდა ჩატარდეს არჩევნები და ამის გარანტიას იძლევა CSGO. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის. არა, მოდით აი ერთ რაღაცაზე ბოდიში სვორთით. ნურავის ექნება იმის ილუზია, რომ სადღაც რაიმე ხარვეზი არ იქნება. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროცესი, ასეთი მასშტაბური ბიზნეს პროცესი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც არჩევნების დღეს და ამ შემთხვევაში 4 ოქტომბერს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისას. ეს არის ძალიან დიდი ბიზნეს პროცესი, რომელშიც 10,000-ობით ადამიანი იღებს მონაწილეობას.
და ხარვეზები ეს არის ის და თუ ნახავთ ჩვენ ეუთოს დასკვნებს სხვადასხვა ქვეყნებიდან, სადაც მათი მანდატის ფარგლებში ისინი აკვირდებიან, ნახავთ რომ დარღვევები არის ჩვეულებრივი მომენტი და ჩვეულებრივი მომენტი რა, ანუ დარღვევები არსებობს, მთავარი არის რომ ეს დარღვევა არ იყოს ისეთი, რომელსაც გავლენის მოხდენა შეუძლია როგორც შედეგებზე, ასევე არჩევნების მთლიანობაზე და ამას რა თქმა უნდა ინსტიტუცია თავისი კომპეტენციის ფარგლებში რისკების გათვალისწინებით თუ პრევენციით ყველაფერს ვაკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.